ვიდეო და კიდე ერთხელ რაღაც აღმენიშნა რომ ხო როგორც თავიდან ბლოგში აუძის ახო ძალიან კარგად გამოიყურებით მაგრამ გამოყურების გარდა დღეს მოდის რაღაცა განსაკუთრებული ენერგიები და ჩვენს ენერგეტიკაზე ენერგეტიკა რომელიც არ ვიცი აი რაღაცა ლამაზის აქსესუარები გაქვთ ორივეს მე სუბუქად და თქვამია ეს ლამაზი აქსესუარები ხო მოგიყვებით რა ხდება სინამდვილეში სინამდვილეში ეს არის ფრანკო ფონტანას განსაკუთრებული კოლექცია რომელიც დღეს ჩვენ გვამშვენებს მინდა რომ კამერებმა ახლოდან კარგად გადაიღო ჩვენი ჩემ შემთხვევაში ზურმუხტის აქსესუარები და ჩემ შემთხვევაში ლალის აი ესე საყურეთკი კი ბატონო რომლის შეძენა შეგიძლიათ ფრანკო ფონტანაში არის ულამაზესი ნაკეთობები და მოდი მე მოგიყვები ზურმუხტის შესახებ რადგან დღეს ზურმუხტი მოსავს როგორც ხედავთ ეს არის სანამ მოგიყვები ხმეც ხო არ თქვა მოდი შეთქვი ჯერ კარგი და გითმობ ჩვენს წირე ფრანკო ფონტანას როგორც გავიგეთ წინა ხაზიდან აქვს მამაკაცის მიმართულებაც აქსესუარების ეს არის მაქსიოროს ბრენდის თეთრი ოქრო წარმოიდგინე როგორი ლამაზია ნახე სულ შეიცვალა მთელი იერი როგორც კი გავიკეთე ეს აქსესუარები და თავ აი რას გაგონებს ნინო? კი არ მაგონებს არა. როგორი ენერგეტიკა მოდის აი ახლა? ხო აი რაღაც ეს ძლიერი ენერგეტიკა მოდის. ძალიან კი, მაგრამ ძლიერი ენერგეტიკა თუ ახსენეთ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ზურმუხტის თვისებები, რომელიც არის ერთ-ერთი უძველესი და ერთ-ერთი პირველი კლასი ძვირფასი ქვაშ, ესე შეიძლება ეწოდოს. მისი ყველაზე დიდი მომპოვებელი ადგილები არის კოლუმბია და სამხრეთ აფრიკა, თუმცა ადამიანი ისტორიული პერსონაჟი ვის სახელსაც ავტომატურად უკავშირდება ყოველას გონებაში ალბათ ეს არის კლეოპატრა რომელიც იყო სრულად შეყვარებული ამ ძვირფას ქვაზე და მისი საპატივცემულოდ მას იმდენად უყვარდა ეს ქვა და იმდენად მოითხოვდა რომ მის ტერიტორიაზე მოპოვებული ყველა ეს ქვა მისი ყოფილიყო საბადოსაც კი ქვია კლეოპატრას საბადო რომელიც არის ნილოსის და წითელი ზღვის შუა ტერიტორიაზე და მინდა გითხრათ რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ზომის ეს ძვირფასი ქვა რაც კი მოპოვებული არის კოლუმბიაში აღმოჩენილი რადგან კოლუმბია ერთ-ერთი ყველაზე დიდი საბადოს მქონე ქვეყანა არის და დაახლოებით 3 კილომდე იწონის ეს უზარმაზარი ქვა და საინტერესო რა არის იცით რომ ეს ქვა არ დაამუშავეს დატოვეს თავის წახნაგებით რათა ეს წონა და სტატუსი არ დაეკარგა ამ ქვას ეს ხა მე უნდა არა გაჩი სამკურნალო თვისებებიც აქვს და სხვა შეიძლება ტყუპებისთვის და კირჩხიბებისთვის არის არაჩვეულებრივი ქვა მე ტყუპები ვარ და გირჩევთ რომ აუცილებლად გამოიყენოთ ეხლა მე უნდა ვისაუბრო ლალზე სხვა შორის რომელსაც ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი დატვირთვა აქვს და ამ ესე ასე ვთქვათ ისტორიულად ვარაუდობენ რომ ძველი ქვისხანიდან უკვე მომდინარეობს და სხვა შორის სიცოცხლის და სიყვარულის ქვას უწოდებენ საკმაოდ მნიშვნელოვანი აი ესეთი დადებითი ეფექტი აქვს და ადრე ეგვიპტეში, ძველ ეგვიპტეში და ასე ვთქვათ, საბერძნეთში გამოიყენებდნენ როგორც თილისმას, იმიტომ რომ რაღაცნაირად ესეთი ასე ვთქვათ, მითი არსებობდა, რომ ის ეშმაკის განიცავს და მის მეპატრონეს აძლევს საკმაოდ თავდაჯერებას, საკმაოდ ძალას და სიყვარულისთვისაც საკმაოდ ესეთი ნიშნავანი ქვა არის ულამაზესი და თან წითელი ესეთი რაღაცნაირი ალისფერი წითელი არის სხვადასხვა ფერის ლალი არსებობს და ასევე უნდა ვთქვა რომ ზოდიაქოები ვახსენეთ და ზოდიაქოებისთვის სხვათა შორის არის მშვილდოსნისთვის ძალიან კარგი ვერძისთვის ლომისთვის ღრიანკალისთვის და თხისქირთვის მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მე გავიგე და არ ვიცოდი არის ის რომ დეპრესიისთვის არის იდეალური ქვა ასე რომ თუ კი რაღაცა მსგავსი ტიპის დეპრესიული შემოტევა გექნება შეგიძლიათ უბრალოდ ლალი ხელზე ყელზე ასე თქვა და ყურზე გაიკეთო და გულისთვისაც არა მარტო გულისთვის სისხლძარღვებისთვის და მიხსიერებისთვის არის იდეალური ქვა და რა თქმა უნდა ყველაფერ ამას რო თავი დავანებოთ უბრალოდ როდესაც ლალი გიკეთია და არა მარტო ლალი და ზურმუხტი მე მგონი ვთქვათ რომ ბევრი მიზეზები არ ჭირდება იმას რომ გვეკეთოს ესეთი ქვები ძალიან დიდი მადლობა ფრანკო ფონტანას